Ai magalitat imedis dila ჩაბძანდა, ესე იგი, საჩხერეში ვინმე ჟურნალისტი ორველაშვილი, ნათია ორველაშვილი ჩაბძანდა იქ და ბავშვებს, რომლებიც გულანთებული არიან, რაღაც სკოლის მოსწავლეები არიან, დემნა გვასალიაზე და სექსუალურ უმცირესობებთან დაკავშირებით ისეთი საუბარი გაუბარო, თითქოს ეს ადამიანების თან მიმართებით სულ სხვა დამოკიდებულება უნდა ქონდეს საზოგადოებას, რომ ესე იგი ეს ადამიანები ჩვეულებრივ ისეთი ადამიანები არიან, რომლებსაც არანაირი ნაკლი არ გააჩნიათ, რომ ესე იგი მათი დამოკიდებულება ჩვენი თითეული ჩვენთაგანის მიმართ, ასევე ის გარკვეული ქრისტიანული მსოფლმხედველობა, რომელიც აქვს ჩვენ სარწმუნოებას და ჩვენ თითეულ ჩვენთაგანს, თურმე ცოტა სხვაგვარი უნდა იყოს, რაღაცა გადაფასება უნდა მოხდეს თითქოს ღირებულებების, და ესე იგი ბავშვებს უკითხავენ ლექციას, რომ ისიც რა არის, აი თქვენ ცოტა სხვაგვარად უნდა შეხედოთ ამ ყველაფერს სხვა ჭრილში, ანუ ესე იგი ჩვენც იმავე გზას უნდა დავადგეთ, რაც ევროპაში არის, ესე იგი ყველაფერი უმსგავსოება უნდა იყოს აქ, და ამაზე ესაუბრებიან პატარა ბავშვებს, და რა მიზანი აქვს, ამას ჩემთვის გასაგებია მით უმეტეს ტელეკომპანია იმედის მხრიდან. ახლა კი რუბრიკა მომავლის დროა, საჩხერეში ვიყავით როგორც გითხარით და ასევე როგორც გითხარით, არ დადეგები დაეწყო რუბრიკა მომავალს, მაგრამ ჩვენ სექტემბრიდან ისევ ჩამოვივლით სკოლებს. ახლა საჩხერელი ბავშვების აზრები მოვისმინოთ. რამდენიმე დღის წინ იყო დემნა გვასალიას ჩვენება. საზოგადოების ნაწილმა გაიგო, რომ დემნა არის გეი. თუ აქამდე იყო ის, რომ დემნა ჩვენიანია, რა მაგარია, რა კარგია, ეხა წავიდა ესეთი კამპანია, რომ ვაიმე ქმარი, რა ქმარი, რატომ გაღელვებთ დემნა გვასალიას, თუნდაც დემნა გვასალიას პირადი ცხოვრება? ეს აჟიოტაჟი, რაც ამ ამბავმა გამოიწვია, ჩემთვის პირადად მიუღებელია, ვინაიდან არის გეი, იყოს გეი, არ არის, ჩემ მე არ მეხება, არც სხვას არ ეხება. ჩემი აზრით ქართველკაც გინდა ამერიკა იყოს და გინდ გერმანია და გინდ იტალია, ყველგან უნდა გაყვეს ქართული სულისკვეთება და ნამდვილად არ უნდა შეიხოს ასეთ თემას. მისი ორიენტაცია ვერ გადაწონის იმ საქმეს, რაც მან საქართველოს გაუკეთა. ჩემი აზრით ეს თემაც არ არის ის ამ სასწორს დასადებია, ესე ვთქვათ. დიახ, მეგობრებო, საფწუხაროდ ქართული მედია საშუალებები ნამდვილად ესე იგი გამოირჩევიან იმ მიმართულებით, რომ ასპარეს უთმობენ იმ გარკვეულ რიტორიკას, რომ საქართველოში სოდომიან ფეხი დაიმკვიდროს.